პირველი რაც მინდა დავაფიქსირო, რომ მიმაჩნია, რომ თავისუფლება არის ადამიანის ფუნდამენტური უფლება და ის ყოველთვის გამოხატულია არჩევანის თავისუფლებაში. და ყველა ადამიანს აქვს უფლება, რომ გააკეთოს თავის არჩევანი, მაგრამ გონია, რომ თითეული ჩვენთაგან ის თავისუფლება მთავრდება ზუსტად იქ, სადაც იწყება ჩვენი მეზობელი, ასე ვთქვათ, სადაც ჩვენ ვეხებით ჩვენ გვერდზე მყოფ ადამიანებს. სწორედ აი, ქალბატონ თინასთან პასუხად მინდა აი სწორედ ეს თქვა, რომ ეს არ არის პიროვნული პრობლემა. საერთოდ, COVID-ი არის გლობალური, რას ნიშნავს პანდემია, ხო? ის მოიცავს მსოფლიოს ყველა ქვეყანას და ეხება ყველა ინდივიდუმს აბსოლუტურად და ეს არ არის მე მინდა და მე არ მინდა. ეს არის ჩვენ ერთად არსებობს კაცობრიობა, ხო, პრინციპში ვართ კაცობრიობა. დავამარცხებთ ვირუსს თუ დავამარცხდებით ვირუსის წინაშე. ეს არ არის ჩვენი კონკრეტული სურვილები. მგონია, რომ ამაზე არსებობენ ჩვენზე გაცილებით უფრო კომპეტენტური ორგანოები, როგორიც არის FDA, მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაცია, წამყვანი ინსტიტუციები, რომლებმაც ჩვენ მანდატორულად უნდა გვითხრან რა ჯობია კაცობრიობისთვის ამ ეტაპზე, იმიტომ რომ თვითონ თუ ვაქცინაცია ჩვენ არ ვიცით 3, 5, 7 და 10 წლის შემდეგ რას მოიტანს, ჩემი აზრით ზუსტად ესევე არ ვიცით COVID ინფექცია სადამდე მიიყვანს კაცობრიობას 5, 7 და 10 წლის შემდეგ. იძულებულები უნდა იყვნენ ადამიანები, რომ აი მაგალითად ქონდეს ესეთი შეზღუდვები, რომ არ გახვალ თქვა ქვეყნიდან, თუ არ გაქვს ვაქცინაცია, თუ არ იმუშავებ თქვა კონკრეტულ დაწესებულებში, ზოგადად ვერსად ვერ შეხვალ და ვერ იცხოვრებ, თუ არ გაქვს ვაქცინაცია. ეს რამდენად უფლებებს არღვევს ადამიანის? იძულება არავის არ შეიძლება და იძულებითი მეთოდები არ მუშაობს არასდროს. მაგრამ ფაქტია, რომ ეს დრო მოდის. თუ არ გაქვს ვაქცინაცია, იცით რა მგონია, იცით რა მგონია, რომ არსებობს ძალიან მარტივი რაღაცა. კლინიკებში COVID ინფიცირებულის კურნალობას თავის თავზე იღებს სახელმწიფო ბიუჯეტი. ანუ თითეული ჩვენთაგანი ვინც ვიხდით გადასახადებს. მე უბრალოდ მგონია, რომ არავის იძულება არ უნდა მივცეთ, უბრალოდ ის ადამიანები, ვინც არ იყვიან უარს აცრაზე, თავის ჯიბიდან უნდა გადაიხადონ გართულებების შემთხვევაში, იმიტომ რომ აცრილი პაციენტები დღესდღეობით რასაც გვიჩვენებს, ხარჯსაც ამცირებს ჯანდაცვის სისტემაზე, გართულებებსაც ამცირებს და უბრალოდ ეს ყველას არჩევანი უნდა იყოს.